მივიღე გაფრთხილება და ელისაშვილის სიცრუის გამომააშკარავებელი პოსტის აღების დავალება. პოსტი ავიღე, მაგრამ ცრუ ალეკოს თაღლით სულს მაინც არაფერი ეშველება. ამ კლინიკაში 600 ადამიანი, ექიმები, ექთნები, დამხმარეები დღე და ღამეს ასწორებენ, რომ სახლში შვილებს არ ჩომიუტანონ და ვიღაც თაღლით პოლიტიკანს არ გავუტარებ ცილის წამებას. საკმარისად გავატარე ისეთაც, თუმცა მასეთებს საკუთარი კიტრი თავების გარდა არავინ აინტერესებთ. კაცმა ცუნები. წერს ნინო ნადირაძე სოციალურ ქსელში. საკითხი ეხება ნინო ნადირაძის მიერ 2025 წლის 10 იანვარს გამოქვეყნებულ ალეკო ელისაშვილის რენტგენის ფოტოს. პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურმა პაციენტის პირადი ინფორმაციის გასაჯაროება სამართალდარღვევად მიიჩნია და ნინო ნადირაძეს დაევალა აღნიშნული პოსტის წაშლა.